ცნობილია, ვინ იყენებს პულს, ან ამ შემთხვევაში გიორგი გაჩეჩილაძე, მაგრამ ვის პულს იყენებს, ეს საკითხი, ეს პიროვნება ვერანაირად მოძიებული ვერ იქნა. გიორგი გაჩეჩილაძემ ასეთი ახსნა განმარტება მოგცა ოფიციალურად ჩვენს და პრესაშიც ასე დაწერა, რომ ის პერიოდი იყო, ადრე იყო მართალი ბრძანდებით, თქვენ და ის პერიოდი იყო, როდესაც არერთი და იგივე სამუშაო ადგილზე არ ვისხედით ხოლმე პარლამენტის წევრები, ეხლაც არ არის განპიროვნებული, ჩვენ გვაქვს ბარათები და რომელ ბაგიდასთან დავსხლებით, იქ შეგვიძლია ხმის მიცემა, არ არის აუცილებელი, რომ შენს, ასე ვთქვათ, შენს თვის განკუთვნილ ადგილზე დაჯდე და თქვა, რომ არ ახსოვს, ვინ იცდა მის გვერდით, ის კი იცის, რომ იცდა პარლამენტის წევრი, რომელმაც ტელეფონმა დაურეკა და სთხოვა, რომ მიიჭირა მის მაგივრად ხელი. რახან გიორგი გაჩეჩილაძემ ეს ვერანაირად ვერ გაიხსენა, როგორც ჩვენ გვითხრა, არც ის პიროვნება, მიუხედავად პარლამენტის თავმჯდომარის ძალიან სერიოზული მოთხოვნისა, არ გამოგვეხმაურა თავისი, ვინც დაუტოვა, ასე ვთქვათ, გიორგი გაჩეჩილაძის ეს პულტი. პარლამენტის რეგლამენტი გვეუბნება, რომ უნდა დაეკვიროს ხელფასი იმ ადამიანს, იმ პარლამენტის წევრს, რომლის მაგივრადაც აძლევენ ხმას და არა იმას, ვინც აძლევს ხმას. მე იმასაც კი ვფიქრობ, რომ ინიციატივით შეიძლება შევიდეთ, რომ ორივე შემთხვევაში იყოს დასჯადი ეს ქმედება და არა მხოლოდ ერთ შემთხვევაში. არა, არ მომძიებია, რაც მევალებოდა ახსნა განმარტება ჩამოვარ თუ გიორგი გაჩეჩილაძეს და მანე ვერ გაიხსენ. კადრებ როგორ უნდა მომძიებინა, ალბათ ის დღე უნდა ვიცოდე, ხო? პირველად მესმის, იმიტომ ვერ მივხვდი ვიზე იყო საუბარი შემთხვევა, არ ვიცი, გიორგი ხეჩინაშვილი ეს კადრებიც არის? იყო სადმე გამოქვეყნებული, იმიტომ რომ არც მე მინახავს და არც ვთქვათ სხვას უთქვავს, რომ ან დავალება არ ყოფილიყო, არ ვიცი.